ვერ გაგრძელდებოდა ასე დიდი ხანი Karim Benzema. Მხოლოდ 7 წუთი დასჭირდა Madrid-ის Real-ს იმისათვის რომ გაეხსნა დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში, ძინანი მაღალფილი იქნება რა თქმა უნდა სტარტით. ესპანიოლის ალბათ მაინც რბევა იწება, იწება ის Karim Benzema-ს გოლით. Რა იქ მიიღო აღნიშნოთ კარვახალმა მონაწილეობა მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ამ კომბინაციაში რაც აკლდა დანის ადრეს იყო სწორედ ჩეტევაში აქტიურობა ბოლო პერიოდში ამ ხრივ მოუმატა მან ლიგაზეც გახსოვთ გამორჩეული თამაშები ამ კუთხით კიდევ ერთხელ გოლი და ხამესისთვისაც სასიამოვნოა რა თქმა უნდა ფორმაში ჯერ ვერ შევიდა იგი და ასეთი თითოეული ასეთი მომენტი კარგი პასი იქამდე კარგიც რომ მოძრაობა